მოგესალმებით, ეთერშია პროგრამა მზერა და ახალ ამბებს 8 საათზე მე გაგაცნობ. კანონ პროექტს, რომელიც შეკრება მანიფესტაციის დროს რეგულაციების შემოღებას ითვალისწინებს, ეხმაურება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. ალექსანდრე დარახველიძის თქმით, დანაშაულებრივი ქმედებები წახალისებულია იმ ფაქტორით, რომ შეკრება მანიფესტაციის მოძალადე მონაწილეებს აქვთ სახე დაფარული. მანიფესტაცია უნდა იყოს მშვიდობიანი ხასიათის და თუ კი ის ძალადობრივ კატეგორიაში გადავა, ამ შემთხვევაში პოლიცია მოქმედებს კანონის შესაბამისად. ბოლო დღეების და მიმდინარე წლის ანალიზმა აჩვენა, რომ პიროტექნიკა, რომელიც აქტიურად გამოიყენება მოძალადე ჯგუფების მხრიდან, ძალიან დამაზიანებელი არის როგორც ასე ვთქვათ ადამიანების მიმართ და განსაკუთრებით პოლიციელების შემთხვევაში უნდა აღინიშნოს, რომ 150-ზე მეტი პოლიციელია დაშავებული და მათ უმეტესობას აღენიშნება როგორც ნახეთქიჭრილობები, ასევე დამწრობები, რომელიც მიიყენებულია სავარაუდოდ პიროტექნიკისაგან. გარდა ამისა, თქვენ ნახეთ, რომ პარლამენტის შენობას მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა ფაქტიურად წინა ფასადი და ჭიჭინაძის მხარეზე არსებული სამუშაო კაბინეტები ფაქტიურად განადგურებულია და ეს ყველაფერი სწორედ ამ საშუალების შედეგად არის შედეგი არის. სწორედ ამიტომ ძალიან სწორი რეგულაციაა, რასაც საქართველოს პარლამენტი ადგენს. ხალხის ძალა აცხადებს, რომ ტოვებს საპარლამენტო უმრავლესობას და ინაცვლებს ოპოზიციაში. გურამ მაჭარაშვილის თქმით, მიზანია საქართველოში ჯანსაღი ოპოზიციის არსებობა. მისივე ინფორმაციით, ქართულ ოცნებასთან პრინციპული შეუთავსებლობა არ აქვთ, თუმცა არსებობს საკითხები, რაზეც განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. ხალხის ძალის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ქვეყნის სასიკეთოდ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრებენ და იდებატებენ ხელისუფლებასთან. ჩვენ პოლიტიკურმა პარტიამ, ხალხის ძალამ გადავწყვიტეთ, რომ დავტოვოთ საპარლამენტო უმრავლესობა და ამით სათავე დაუდოთ საქართველოში ჯანსაღი ოპოზიციის არსებობას. ჩვენ დავანახეთ საზოგადოებას საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ, რაც აქვს სამწუხაროდ დავიწყებული, როგორი უნდა იყოს ჯანსაღი ოპოზიცია. პარტია ხალხის ძალა აუცილებლად შექმნის იმ პოლიტიკურ პლატფორმას, რაზეც არაერთხელ ვისაუბრია, რომელიც იქნება ჯანსაღი ოპონირების რეჟიმში, რაზეც იქნება სწორი ხედვები ხარს დაუჭერთ, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას, მაგრამ სადაც იქნება შეუთავსებლობები ან კრიტიკა ჯანსაღი, რა თქმა უნდა, ამასაც დავაფიქსირებთ. ასეთი იყო დღევანდელი დღე და მზერა 8 საათზე მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.